მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა და კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ რეგისტრ, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი უზერნეიმი, იმეილი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა და კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 რობუქსი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს რობლოქსის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ რობუქსების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 რობუქსი. ახლა აკაუნტზე მიზის სურათ 3656 რობუქსი და დავაჭრობი აი ამ ლურჯღილაკს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ ჯგუფში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ეს საიტზე და დააწყებით confirm payout. მარჯვენა ქვედა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 რობუქსი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს რობლოქსს და უკვე 3651 რობუქსი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებას. მოგესალმებით, მეგობრებო, დაგებუნდით Roblox-ის ახალი ვიდეოთი, ისე და ისე Subson ბატონთან ერთად Subson. მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას. ეგარი Subson-ას ხმართ ძალიან კარგად ისმის, ოდნა ბაბუწევს, ეგა. მოკლედ, მეგობრებო, დაგებუნდით Roblox-ის ვიდეოთი, ისე და ისე Pet Simulator-ში, მაგრამ ამჯერად უფრო მაგარი სიახლეებით. მოკლედ, სანამ გადავიდოდეთ, დავალაიკოთ ვიდეო, გამომიწეროთ არხი აუცილებლად და გავააქტიუროთ ზარცხელაკი. სიახლეები გვაქვს მე და Subson-ას, განახლებასთან დაკავშირებით, რაზეც აუცილებლად გავაკეთებთ კომენტარს. გათამაშების გამარჯვებულებს გამოვლენდებიან, მაგრამ მოდი ჯერ არხთან მემართებაში ვთქვათ, თუ რა სიახლეები გვაქვს, ხო, ბატონო Subson. ვაკვირდებით აი ამ მიმდინარე გათამაშებებს და ამ პროცესებს და YouTube-ზე ხალხი აკეთებს წესებს, თუმცა სრულფასოვნად არ აკეთებენ. კონკრეტულად რას გულისხმობ? კომენტარებში უნდა დაწეროთ ხოლმე თუ რა გაწერათ Instagram-ზე, ეს არის ერთ-ერთი უნიშნული წესი, იმიტომ რომ სხვაგვარად მე ვერ დაგეკავშირდებით. არ ვიცი, გაგიჟებას ვარ პირდაპირ უნიშნულობით. დღეს 5 გამარჯვებული ძლივს ვიპოვეთ საიტის დახმარებით და გამარჯვებულები გამეორდნენ. Ну, ადრეც გამეორდნენ და ახლაც გამეორდა. მოკლედ, Instagram-ის სახელებს ამოვიკითხავ, ვინც გამარჯვა, Yagami, Levan Kuprava, აი ეს Levan Kuprava ადრეც მოიგო ფეთი, გეტყვით კონკრეტულად რა ფეთი მოიგო. იმიტომ რომ ადრეც მაქვს მიწერილი ამ ადამიანისთვის 1 წუთი მადროვეთ და ზუსტად გეტყვით. ხო. მოკლედ ამ ადამიანისთვის ჩვენ მიცემული გვაქვს 64 მილიარდიანი ფეთი, ნუ გათამაშებაში მოიგო ამ ადამიანმაც და ეს იყო 24 ნოემბერს. ხო და ისე და ისე ამ ადამიანმა მოიგო. ანუ როგორც ამოვიკითხეთ, Yagami, Levan Kuprava, Irakli Ugrekhelidze, Sandro Sulamanidze და Andrea Barbakadze ამ ადამიანებმა მოიგეს Instagram-ზე და საბახალვარს ვთხოვ რომ დამეკავშირდეს Subson ხომ მეორდება გესმის? მოკლედ ეხლა აღარ მეორდება ხომ? ხო და საბახალვარს ვთხოვ რომ დამეკავშირდეს Instagram-ზე ამ ადამიანმა მოიგო შაბათს 1 მილიარდი ჯემი. ხო და არ მოუწერია ჯერ კიდევ და ბრავი. დროს მივცემ კიდევ და 1 კვირის განმავლობაში, აი ამ ვიდეოდან 1 კვირის განმავლობაში თუ არ დამეკავშირდა და მომიწევს რომ Instagram-ზე ამ follow გავუკეთო და ორდესე დიდხანს ვეღარ დაველოდები რა და რავი საბახალვაში ძინა ვიდეოებშიც მოგმართეთ, ახაც მოგმართავთ რომ თქვენ ხართ გამარჯვებული და აუცილებლად დამეკავშირდით. დიახ. ხო, შესაბამისად, როგორც აღნიშნეთ, შესაბამის აქტიურობა არ არის Instagram-ის ანიკოსთან დაკავშირებით და მე და Subson-ა მოვიფიქეთ ასეთ რაღაც რომ დღეიდან გათამაშებები განახლდეს Discord-ში. ცოტახანი YouTube-ზე დავისვენოთ, Facebook-ი უნდა მეთქვა. ცოტახანი დავისვენოთ YouTube-ზე ახალ მოყოლებებს მოგემატებიან და პლუს Subson. ძალიან მაგარი რაღაც გვაქვს გეგმაში ჩვენ გამოწერებისთვის. აბა აბა. და აუცილებლად უნდა გითხრათ. რო არ გითხრათ, სხვაგვარად არ გამოვა ხალხო რა. მე ეს დამალვები და რაღაცები არ მიყვარს. მოკლედ, ჩვენს Discord-ში, აი ახლა სადაც იმყოფებით. აი Mailfly Hope-ის სივრცეში. ოღედოთ. აქ საახალწლოდ გავაკეთებთ ძალიან მაგარ რაღაცას. გვექნება voice channel-ი. ყველას ექნება საშუალება რომ შემოვიდეს და საუბარი ყველას არ შეეწდება. გვექნებით მე, ანუ ორგანიზატორი, ყველებიან მოდერატორები და თქვენ საუბარი არ შეგეძლებათ ამ voice channel-ში. მხოლოდ ვისაუბრებთ მე და მოდერატორები და იქნება ერთგვარი გამოკითხვა, ვინც პირველი გასცემს პასუხს, აი თქვათ, რომელი წელს დაიბადა რატი აბზიანიძე, ანუ მე. და იქ საავადო პასუხები იქნება. ვინც მოასწრებს და პირველი გასცემს პასუხს, ეს მოიგებს რობუქსებს.
და კიდევ ძალიან მაგარი გამოკითხები იქნება და რა თქმა უნდა პრიზი იქნება რობუქსი, ფეთი, ჯემი და ეს ყველაფერი იქნება რა თქმა უნდა საახალწლოდ. კი, კი, ძალიან მაგარი რაღაც იქნება. დარწმუნებული ვარ, ყველას გაგიზარდებათ. წარმოდგენა რო გქონდეთ, აი აქ არის ივენთი, დავაწვევი, creative event და აი აქ უკვე შესაბამისად შეგვიძლია გავაკეთოთ. Ну, შევქმნი ახლა ყოველ შემთხვევისთვის, რო წარმოდგენა გქონდეთ როგორი რაღაცაა და დამალოდეთ რამდენიმე წამი. მოგეთ მეგობრებო, აი ასეთი რაღაც იქნება. ძალიან მაგარი რაღაცაა. მე პირადად ძალიან მოგფრთხილი ვარ Discord-ზე დაგვიმატა ეს სიახლე. როგორც ხედავთ, ზემოთ ვარ stage-ის მოდერატორი, მთავარი მოდერატორი, კიდე იქნებიან მოდერატორები. ოპა, აი ერთ-ერთი შემოგვერდა უკვე. ხოდა აქ საუბარი ხალხს არ შეიძლება რა. ძალიან მაგარი რაღაცა, გამოკითხვის თემაშიც იქნება და ძალიან ბევრი რობუქსები გათამაშდება რა. ხო, მოკლედ. ამ ივენთებსაც გავაკეთებთ ხოლმე და ამ stage-ებს და მოკლედ ბევრი კაი რაღაც გაკეთდება. რა თქმა უნდა, გათამაშებებიც იქნება და როგორც აღნიშნეთ, საუკეთესო სიახლეებით. პლუს. კი, ხო და გათამაშებასთან დაკავშირებით ხალხო, ბარემ ახლავე გავაკეთოთ გათამაშება, სამსონ. რო ძალიან რა გაიწელოს და დამელოდეთ რამდენიმე წამი. კი ბატონო, კი ბატონო, ეგრე გავაკეთოთ მაშინ ჩემო სამსონ. მოკლედ, გავათამაშოთ ორი ცალი Galaxy Fox-ი და გვეყოლება ორი გამარჯვებული. თუ როგორ უნდა ჩაერთოთ გათამაშებაში, გეტყვით. Всё, გათამაშებათ ჩაეშვა, გათამაშებაში რომ ჩაერთოთ რა უნდა გააკეთოთ. აღწერაში არის Discord-ი, გაწევრიანდეთ აუცილებლად ხალხო ამ Discord-ში და შემდგომ გადმოხვალ და აი გზემოთ ინფორმაციაში დააწვევით აი ამ ღილაკს. აი ამ ღილაკს, აი ამას, აი ამას, აი ამას. დააწვევი ამას. აუ, არ ვიცი, ძალიან დიდი ეკრანი მაქვს, ხა იმედია ხედავთ რა. ამ იმოჯის დააწვევით და ხო, უნდა დაარეაქტოთ რა ამ ბოლო კომენტარზე და აუცილებლად ჩართობთ გათამაშებაში და პარალელურად ავტომატურად. მოკლედ, ახლა Samsung-ა ისაუბრებს update-თან დაკავშირებით და Samsung-ამ ხან შეგანახლება შენიქ თქვი? ზუსტად 4 დღეში და 2 საათში. 4 დღეში? 4? 4 4 და 2 საათში. 4 დღე 1 2 3 4. შაბათს ანუ. კი. დიახ. რა სიახლეები გვაქვს? ის სიახლეები გვაქვს, რომ ემატება ზამთრის დიზაინი, თოვლი მაპებზე, ახალი მაპი ემატება, როგორც ჰელოუინზე დაგვემატეს, ახალი მაპი ემატება ეგრე, ახალი პეტები და რატი შეგიძლია რომ გამოგიგზავნე ფოტოები შეგიძლია მოანათუ აქ. კი ბატონო, ნამდვილად რამდენიმე ძაღლი. Ну, პირდაპირ მესენჯერს გაშვენებთ. და მოკლედ, ეს არის ერთ-ერთი სკრინი, სადაც ჩანს, რომ განახლება იქნება 6 დღეში, ну, უკვე 4 დღეში. ეს 2 დღის წინანდელი ფოტოებია. ეს შოპი Samsung. ახლა მოჩვენებ ჩვენ შოპს. Santa Kitty, სამაულო განახლებაზე იქნება, ხო, საუბრობთ? კი, კი, ახლა განახლებაზე. და პრესტონთან დაკავშირებით, ესე იგი რომ მუშაობს ეს პრესტონი თამაშის დამფუძნებელი ამ განახლებაზე და World ახალ World-ზე, ანუ ის მაპი გვექნება ახალი. კი ბატონო. ეს ფეთები? რა არის ეს ფეთები რატი? ესეთი ფეთები. და ეს ბოლოს შოპი რაც ჩვენ უკვე ვთქვით. და ეს სანტა კეთები იქნება როგორც pumpkin კეთი იყო და big კეთი. აჰა. გასაგებია. კი ბატონო. ესეც მეკნება ანუ რა. დიახ. ასევე დავამატებ ერთს, რომ ჩვენ ფეთებიც ძალიან მალე მზად იქნება. აი აქ რაც გვაქვს ეს ფეთები, ხო, კიდე ჩავაგდეთ. კიდევ კაი რომ არ დავიზარეთ და ხო, კი, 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 და კიდევ კაი რომ არ დავიზარეთ. იქაუნც როუქსები დამიჭდა. ზუსტად გეტყვით ხა რამდენიმე როუქსი მაქვს? 3168 როუქსი მაქვს ამ ეტაპზე. ხო და ნახო კიდე ერთი წუთი რამდენი ჭდება. 4200 რობუქსი კიდე უნდა დამიჭდეს. და დავითრავთ აუცილებლად Game Pass-ებს. კიდე აუ Samsung. ყოველ 24 საათში მოვიწყდება ხოლმე ამ ბანკიდან იმეების აღება, აი პრიზების. არა, უშო, არა, უშო. ისე მეგობრებო, შეიძლება საახალწლოდ Roblox კონდეს Game Pass-ებზე ფასდაკლება, ანუ უშუალოდ Roblox რა და მაინც შეინახეთ რობუქსები. ну гоня რო ექნება მაგრამ 50-50-ზე არის რა. და კომენტარში დამიწერეთ როგორ დავითრიო Game Pass-ები.
ანუ ის კი არ დამეჭავთ ინსტრუქცია, როგორ დავითრიო, მაგას რა უნდა და მაგას არასდროინად გეტყვით, მაგრამ ფასტა კლებსზე დავითრიოთ Game Pass-ი თუ ფასტა კლებს გარეშე. ანუ ახლავე დავითრიოთ Game Pass-ი თქო მაგას გულისხმობთ თუ ფასტა კლებსზე. დაწერთ კომენტარებში, ალბათ ვენას ფიქრობთ. ვიჩქაროთ თუ არ ვიჩქაროთ? Samsung შენ რეკომენდაციით არ ვიჩქაროთ, ხო? ხო, ჩემი რეკომენდაციით არა. ანუ არაფერს არ ვკარგავთ რა. კი ბატონო. ფასტა კლება იქნება დიდ პლეუში ვართ. რა თქმა უნდა. ხო, იქნება და მაინც საყიდელია და მაინც ვიყიდ. ხო, ну, არ არის პრობლემა, რა ფასტა კლება რომც არ იყოს, ხო, მაინც ჩვენი საყიდელი არის და არ არის პრობლემა არანაირი. რა Game Pass-ების მხრივ ყველა Game Pass-ს დავითევთ გო გეუბნებით ხალხო და აუ Samsung წარმოიდგინე ხა Game Pass-ები როგორ ექნება, რა ფეთები გვეყოლება და რა გათამაშებები, ვაი მე. წარმოდგენა არ მინდა, აი სრული სიგიჟეები იქნება და პლუს Samsung-ს შეუშვებ ხოლმე ჩემს აკაუნტზე. Samsung-ს როგორც მოგახსენებათ, დროის გრაფიკი კი ნორმალურად არის, შეიძლება ხოლმე ცოტა ხანი შეცვლას გამოსვლას აკაუნტზე. მე მოგეხსენებათ როგორც მეორე კურსელი სტუდენტი, ორი YouTube-ის ხელმძღვანელი. ეს რამე რომ მე და მოკლედ დროის თემაში ხა PUBG-საც რომ თამაშობ, ცოტა რთული არის რომ ყოველ დღეს თამაშობ. პრობლემ მაქვს დატოვე ფორმა, რა შენ კომპიუტერში სწავლობ. ხო რა, ზუსტად. კარგით, მეგობრებო, დაგემშვიდობებით წარმატებები ყოველს გათამაშებაში. თქვენიცით, თუ რა მესეთი ორიგინალური სიახლე გაქვთ და თუ გსურთ რომ ისევ ეს სიახლე გამოწერების მიმართ იყოს მიმართული, აუცილებლად მითხარით და მაქსიმალურად შევესწრებით მე და Samsung-ს რომ გავუწიოთ აი ამ იდეას რეალიზაცია. ო რა წინადადება ჩამოვაყალიბე Samsung-ი მე ნა. მოკლედ, ხო რა. ხო და ხალხო, თუ რაიმე ისეთი ღონისძიების ჩატარება გსურთ, დამიკავშირდით, გამაგებინეთ, თუნდაც თუ გსურთ რომ გაკეთდე სამაულოდ გათამაშებები რაიმე ორიგინალური ხერხით, აუცილებლად დამეკავშირდით. ერთმანეთში გავცვალოთ იდეები და ორიგინალური იდეები მოგვაწოდეთ რა არა? დიახ. არ გვინდა რა ესე. ჩელენჯები შეგიძლიათ დაწეროთ მეგარატი ჩელენჯებს შევადგენთ. აუ, Samsung, წარმოდგენ არ მინდა რა. ყოველთვის გახსნაში ვის დაუარდება მითიქი ან რამე ეგეთი რა ჩელენჯი. ხო, ეგეთები შეიძლება, კი. აუ, რა იდეები გვაქვს Samsung-მა? ჯერ სადა ხართ ჯერ ვაფშე? ყველა Game Pass-ს რა დავითრევთ? ძალიან მაგად მოვიხოდებით, აი ძალიან ბევრ ფეთს გავათამაშებთ. ჯერ ეს რაფეთები არის, ხო, არაფერს ისეთ განსაკუთრებული არ, მაგრამ თელი ინვენტარი რო ამეებით იქნება გადავსებული, ხო, წარმოგიდგენთ ახლა რამდენს გავათამაშებთ ხოლმე თითო ვიდეოში. აბა, აბა, ანუ გათამაშება მოიხოდება ამისთვის დაში ჩვენთან, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარისხილაკი და არ გამოტოვეთ ვიდეოებს რა. კი, პლუს კიდევ ერთი სიახლე მინდა გითხრათ, როდესაც მე ფეთებით გავივსები და აი ამ Game Pass-ებს დავითრევ, ერთი ძალიან კაი სიახლე მინდა გითხრათ. Ну, имас 2 азри ар, имазе 2 азри арсеობს, რომ Game Pass-ს დავითრევთ, იმიტომ რომ Robux-ები უკვე გზაშია. Discord-ში სავარაუდოდ Samsung ავიყვან ადამიანს, რომელსაც გადავცემ ხოლმე ამ ფეთებს და გამარჯვებულებს ეგ ადამიანი გადავცემ ხოლმე პრიზებს, რა, იმიტომ რომ მე ცოტა მიჭერს ახლა ესე თითოეულს რომ დაუკავშირდე პრიზებთან დაკავშირებით. ხდები Samsung? ხო და გვეყოლება ეგეთი ადამიანი, არ ვიცი ეს ვინ იქნება. შესაძლოა ცალკე Discord-ით გავუკეთოთ და ანონიმურად შეეძლოს ამ ფეთების გადაცემა. ხო ხდება ეს უკვე Samsung? ან სხვა აკაუნტი კონდეს შექმნილი სპეციალურად. Ну, ან პრინციპში მე თვითონვე შევქმნე ახალ აკაუნტს, ანონიმურ აკაუნტს, შევუშვებ მე ადამიანს, აი პირობითად Sandro-ს და ამ აკაუნტზე დავტოვებ ფეთებს და ის Sandro გადასცემს ამ ფეთებს სხვა ადამიანებს უფრო უშუალოდ გამარჯვებულებს. და Discord-საც ცალკე შევქმნით რა, ანონიმურს. ხო, კაი იდეა Samsung. საინტერესო იქნება მინიმალება მაგ ანონიმური. ხო, საინტერესო იქნება მინიმალება მაგ ანონიმური ადამიანის უკან. მაგრამ 100% სანდო ადამიანი იქნება, მაგას გეტყვით, ანუ ფეთების მოპარვა და რაღაც ეგეთი შანსი არ არის იყოს, იმიტომ რომ თუ იქნება ვინმე ნაცნობი იქნება. საინტერესოა, როგორ და რა რა კანტარო მოვლები. Ну შეიძლება პირდაპირ თქო რომ Samsung-ა არის თქო და შეიძლება ცალკე Discord-ის გაკეთება აღარ დამიწევს და შეიძლება თქო რომ აი მაგალითად Samsung-ს დაუკავშირდით. ეს პირობითად ვამბობ. ამ შეიძლება თქო რომ აი gamer-ნებს დაუკავშირდით თუ გამარჯვებულს. ხო რა. დაუკავშირდებით მეგობრებო, ანუ. ხო რა. დემთიმას და ანუ fake-ი როარ დაგვიკავშირდეს, ჩვენ უეჭველი მაგას გადავამოწმეთ ვინ არის, როგორ არის, რომ იმენა გამარჯვებულს გადავცეთ რა და დალინკეთ ამისთვის, უნდა დალინკოთ, რომ ზუსტად თქვენ პროფაილზე გადმოვიდეთ და პრობლემა არავის არ შეგვექნას. ხო, ხდებოდა რა? კი. მოკლედ, დაგემშვიდობით მეგობრებო,
ამ დადებით ნოტაზე, წარმატებები და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, კარგად იყავით.